საინფორმაციო სააგენტო ოტიეს პრესჯის რედაქცია დროებით აჩერებს მუშაობას საშერტმელი მდგომარეობის გამომკითხველს ბოდის უხდის. რედაქცია ამის მიზეზად ვებგვერდზე შექმნილ ტექნიკურ პრობლემებს ასახელებს ოთხივნის საკუთარ სერვერებზე განხორციელებული კიბერშეტევის გამო ადმინისტრაცია იძულებული გახდა მუშაობა შეეჩერებინა და შესაბამისად ინტერნეტგვერდის თითქმის მთელი დღით დაეთიშა. ხარვეზებით მუშაობდა ვებგვერდი მეორე დღესაც დღევანდელი შეფერხების მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. Редакция ჯგუფისგან მიზეზების დადგენას ელოდება საიტის მუშაობა განახლდება შემდეგი კვირიდან.